ხმაური ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოში 20 წლის მირანდა ფიფიას ახლობლები ექიმია ჭანიას საავადმყოფოდან გათავისუფლებას და მისი პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვენ. პაციენტის ახლობლების განცხადებით მშობიარე მირანდა ფიფიას ნაყოფი ექიმების დაუდევრობის გამო დაეღუპა. პაციენტი საავადმყოფოში წუხელ 11 საათზე მიიყვანეს. ექიმებმა კი დილის 8 საათზე აღმოაჩინეს, რომ ნაყოფი დაღუპული იყო. პაციენტს ნაყოფის დაღუპვის აღმოჩენიდან საკეისრო კვეთა 5 საათის შემდეგ ჩაუტარდა. ხელით შემოიყვანეს 11 საათზე მშობიარე ძალიან კარგად ყველანაირით გუშინ წილ კონსულტაციაზე იყო ბავშვი იყო ნორმალურ მდგომარეობაში და ამ დილით გვეუბნებიან რომ ბავშვი არის მთელში გაგუდული ახალი სმენა რომ მოიდა იმან მოითხოვა ეხო რაღაც დაეჭდა ხო და ამასობაში ბავშვი დახჩობილა არა არაფერი არ უთქვიათ არც საკეისრო არც არაფერი უნდა ემშობიარო ამ ყოფის მდგომარეობა იყო დამაკმაყოფილებელი მაგრამ მომენტალურად განვითარდა სინკოპე ნაყოფის გულისცემა შეჩერდა და მიზეზი აუცილებლად დადგინდება პათანატომიური გამოკვლევის შემდეგ